დღევანდელი დემოკრატიული პარტიის და დიწვა რესპუბლიკური პარტიისაც ეს დამოკიდებულება ამორჩევლის მიმართ ეს ექსპანსია მთავრობის რეგულაციების და შემდეგ ეს რუზველტის დამსახურება და ვინაიდან პოლიტიკური ისტაბლიშმენტს ჭირდებოდა რომ ეს ქმედებები ყოფილიყო ასე ვთქვათ მოწონებული ფაქტობრივად დღემდე იწერება ნაშრომები როგორ გამოიყვანა რუზველტმა დიდი დეპრესიიდან ამერიკა რომელიც უბრალოდ რა ვიცი კალენდარს დახედეთ და ტყუილია უბრალოდ იგნორირებას უკეთებენ ფაქტს კალენდარს ანუ რაღაც თეორიას ან მიდგომას ან შეფასებას კი არა კალენდარს ანუ რაღაც მარტივ რაღაცას ამაზე კალი კრიტერიუმი რა უნდა ქონდეს ხო რომ უბრალოდ იცი რაღაც თარიღები იცი ეს უბრალოდ ნიშნავს იმას რომ შანსი არ არის რომელიმე მითი დაამარცხო ცხადია მითების დამარცხება ფაქტობრივად ბევრ შემთხვევაში ხო შეიძლება რა თქმა უნდა ინდივიდუალურად დაუждე ადამიანს დაახარჯოთ რომ და რაღაც გააგებინო მაგრამ პრინციპის დონეზე ვინაიდან ამ ადამიანის აზროვნება თვითონ მითოლოგიური იქნება ანუ თუ ის პროფესიონალი ეკონომისტია ანუ საკითხი 5 წუთში გაივლი ანუ სამდრეში ის ბოლოს გეტყვის კაცო მე ჩემი საქმეა ხალხის მოტყუება და გამანები თავით ვიციო ანუ როცა ამბობს მაშინაც იცის ხო იცის ეს პროფესიონალური ამბავია მაგრამ მეორე მხრივ ახლა თუ ადამიანი არის მოწადინებული ეკონომიკაში გაერკვევს რაღაცაში მისი აზროვნება ამის მიმართ ძალიან სტერეოტიპული იქნება ამიტომ თუ აქ რაღაც მითი არის რაღაცა ეს გენიალური პრეზიდენტის რომელმაც უზარმაზრი პრობლემისგან დაიხსნა ქვეყანა ეს ხომ მნიშვნელოვანი მითია აი ჩვენ რომ ბელადომანიას ვაიზახით აქ და ბელადებს რო ვებრძვით საქართველოში ესეც ხო იგივე ამბავია ადამიანებს ამერიკაში რაც ცოტა ხალხი ვისაც ბელადი მოსწონს ტრამპსაც აბელადებენ და ბევრ სხვა პრეზიდენტს და კენედis და შემდეგ რომ აი ხალხს ხშირად უჩნდება სრული რომ ვიღაც ვიზა მოვიდეს ასეთი და გადაგარჩინოს შენს ნაცვლად გაწოლება მიიღოს რომ აი შენ კი ახლა პასუხისმგებელი შენ ცხოვრებაზე და შენ რაღაცაზე არამედ პასუხისმგებელია ვიღაც სხვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ანუ უამრავი მოთხოვნილებაა რატომ უნდა ვიღაც ადამიანი გახადო ან ანგელოზად ან რაღაც გენიოსად და ამას ემსახურებოდა ამ რუზველტის მითოლოგიზაცია რაღაც გაგები და აქედან გამომდინარე რადგან ეს ბევრ პოლიტიკოს ჭირდებოდა დღემდე ამის კულტივირება ხდება და ამიტომ შეიძლება ეს დაამარცხო ეს მითი ამას საწინააღმდეგო მითი უნდა შეუქმნა ფაქტობრივად ანუ ერთი მითოლოგიური აზროვნება მეორე უნდა ჩაანაცვლო და ეს მეორე მითი თუ არის საკმაოდ ეფექტიანია შთამბეჭდავი დიდი აფეთქებივით რა აფექტა და ადამიანს საჭიროა ეფექტურიც უნდა იყოს და ეფექტიანიც ხო ცხადია ეფექტურიც უნდა იყოს რომ ადამიანი ლამაზი უნდა იყოს ხო მომხიბლელი უნდა იყოს კი ბატონო და ნუ ამით მეტი შემთხვევაში ეს საკმაოდ ეფექტიანიც აღმოჩნდეს ხო და ზოგ შემთხვევაში ეფექტიანობამდე გზა ეფექტურობაზე გადის კი ბატონო უნდა მოიხიბლო ადამიანი და ასე თუ მოიხიბლე მე ამ ადამიანს ყველაფერს გააგებინებ ну просто ას შეაცვლებინებს შეიძლება მაინც ვერ გაიგოს ანუ შენივე აღქმა მაგრამ სხვა პრობლემას ხედავს სინამდვილეში შეიძლება ცალკეულ ადამიანთან ასე თუ ისე რაღაცნაირად მოახერხო და რაღაცა გააგებინო ცალკეულ ადამიანს მაგრამ ის რომ მასიურად ადამიანებს გაიგოს ეს შეუძლებელია კი არც არის საჭირო